მოგესალმებით, თქვენ უყურებთ დღის ამბებს. ორზე მე რუსუდან დუმბაძე ვარ. მე შინაგან საქმეთა მინისტრიც ვიყავი, პრემიერიც ვიყავი და 3 წლის განმავლობაში მოვახერხე ისე რომ გამოხატვის თავისუფლება დაცული იყო. ეს სიტყვები ეკუთვნის გიორგი გახარიას, ყოფილი პრემიერი, რომლის სახელს ბევრი გახმაურებული საქმე, დარბევა თუ სპეცოპერაცია უკავშირდება, გვეუბნება რომ ის რაც 5-6 ივლისს მოხდა, სრული უუნარობა იყო. მოვისმინოთ გახარიას ცოტა ხნის წინ გაკეთებული განცხადება. გიორგი სადა, მე შინაგან საქმეთა მინისტრიც ვიყავი, პრემიერიც ვიყავი და ერთი და იგივე ხდება ყოველწლიურად, მაგრამ 3 წლის განმავლობაში მოვახერხე ისე, რომ გამოხატვის თავისუფლებაზე დაცული იყო ამ ქვეყანაში და ცემა, ტყეპა და ეს უბედურება რაც მოხდა, ესეც არ მომხდარა და ჩვენს მოქალაქეებს საერთოდ არ უგრძნიათ და ჟურნალისტების კიდე ჯანმრთელობა მასობრივად საფრთხის ქვეშ არ მდგარა. რაღაცნაირად მე ამას ვახერხებდი. ცოტა ხნის წინ ასევე 5-6 ივლისს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით განცხადება მედიასთან გააკეთა კელი დეგნანმა. ამერიკის ელჩი ამბობს, რომ ირაკლი ღარიბაშვილს ამ პროცესში ჰქონდა როლი, რომ ეს ძალადობა შეეჩერებინა, მაგრამ ეს როლი მან ვერ შეასრულა. კელი დეგნანი ასევე აკრიტიკებს ხელისუფლებას სასამართლო სისტემაში მიმდინარე პროცესების გამო, უფრო სწორად პარლამენტში მიმდინარე მოსამართლეობის კანდიდატებთან გასაუბრების პროცესის არ შეჩერების გამო და ამბობს, რომ სასამართლო რეფორმის გატარებამდე მოსამართლეთა დანიშვნის პროცესი უნდა შეჩერდეს. ეს არის მისი განცხადებიდან მცირე ამონარიდი. ჩვენ გადაცემის განმავლობაში შემოგთავაზებთ კელი დეგნანის სრულ განცხადებას, თარგმნას. რაც შეეხება სხვა საკითხებს, კადრები, რომლებიც ვნახეთ, გვაშინებს და ამ ეტაპზე გადავწყვიტეთ თავი შევიკავოთ. ბოდიში ამ სიტყვებით წერილი მებაღე ზურაბ შევარდნაძეს მიწერეს ავსტრიის მოქალაქეებმა, რომლებსაც თბილისში ტურისტული მიზნით ჩამოსვლა სურდათ. მასპინძელი, რომელმაც მათ მაისის თვეში დაუჯავშნა საკუთარი საცხოვრებელი, ამბობს, რომ 4 ჯავშანი სწორედ მას შემდეგ გაუქმდა, რაც ქვეყნის დედაქალაქში მოძალადეებმა მოქალაქეებს სცემეს და პოლონელი ტურისტი სავარაუდოდ გარეგნობის გამო დაჭრეს. ტურისტული სააგენტო კარტველის დამფუძნებელი და გიდი მინდია ბაჟუნაიშვილი ამბობს, რომ სწორედ პოლონელი ტურისტის დაჭრის გამო შვედი ტურისტების ჯგუფმა საქართველოში დაგეგმილ მოგზაურობაზე უარი თქვეს. წერილში, რომელსაც შვედი ტურისტების ჯგუფი ბაჟუნაიშვილს წერს, ვკითხულობთ, რომ თავს იკავებენ საქართველოში მოგზაურობისგან, რადგან შიშობენ, რომ განსხვავებული სტილის გამო შეიძლება პრობლემები შეექმნეთ. გიდის ინფორმაციით ამ ტურის გაუქმებით მასთან ერთად იზარალა კიდევ 2 გიდმა, 2 მძღოლმა, 4 სასტუმრომ, 6 მუზეუმმა და 8 რესტორანმა, სადაც შვედი ტურისტების ვიზიტი უკვე დაგეგმილი იყო. ეს იმ რადიკალებმა მოახერხეს, რომლებსაც პოლიცია 5 ივლისს ან არ გაუმკლავდა, ან ვერ აკავებდა. მოძალადეებს ფიზიკურად რისის საშუალებაც იყო, ვაკავებდი თუ ამბობს შინაგან საქმეთა მინისტრი. ჟურნალისტებზე თავდასხმის ფაქტზე დღეს კიდევ 4 პირი დააკავეს, მათ შორისაა TV1-ის ოპერატორზე ალექსანდრე ლაშქარავაძე თავდამსხმელი, რომელიც სამართალდამცავმა ორგანომ ჟურნალისტებისა და ოპერატორისთვის სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფის მიყენების ფაქტზე დააკავა. ტურისტული იმიჯის დაზიანება, რომ ამ დღეების შედეგია, ეს არც ეკონომიკის მინისტრისთვის აუცხო, რაზეც ნათია თურნავა ამბობს, რომ სახელმწიფო ამას არ დაუშვებს. დაუშვებს თუ არა სახელმწიფო პარლამენტის შენობის წინ აღმართულ ჯვარს, ესეც იქცა ამ დღეებში სადავო საკითხად. გარდა ამ მოვლენებისა, დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ კიდევ ერთ თემაზე, ეს ეხება ეუთოოდირის ანგარიშს, სადაც 19 აპრილის შეთანხმების შეუსრულებლობის გამო გაკრიტიკებულია ხელისუფლება. კრიტიკა მიემართება სასამართლო სისტემასაც, მოსამართლეთა შერჩევის პროცესის არაჯეროვანი წარმართვისთვის და ამ ანგარიშში გაკრიტიკებულია საქართველოს პარლამენტიც, რომელმაც ვერ შეძლო ევროკავშირის მედიატორობით მოსამართლეთა დანიშვნის პროცესის შეჩერება 19 აპრილს ხელმოწერილი შეთანხმების შესაბამისად. ამ ანგარიშში ვკითხულობთ, რომ მიუხედავად შეთანხმებისა და მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტმა ვერ შეექმნა ისეთი სამართლებრივი საფუძველი, რომელიც იუსტიციის უმაღლეს საბჭოს შეაჩერებინებდა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების შერჩევის პროცესს. შედეგად იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ გააგრძელა მოსამართლეობის კანდიდატების შერჩევა, მოსმენა და შეფასება 2021 წლის გაზაფხულზე, ნათქვამია ამ დოკუმენტში და აქვე აღნიშნულია, რომ შერჩევის პროცესმა გააჩინა წუხილები პროცესის ეფექტიანობასა და ინტერესთა კონფლიქტზეც. ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში სტუმრებთან ერთად. გარდა ამისა, დღეს ამ 1 საათის განმავლობაში ჩვენ შემოგთავაზებთ
ქეთევან წამებულის ნაწილების მიბრძანებას სამების საკათედრო ტაძარში და ამ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისთვის გადაცემის ცერემონიას, რომელსაც დაესწრება ირაკლი ღარიბაშვილი და ამის შემდგომ ილია მეორე გადაიხდის პარაკლის ჩვენ დაწყებისთანავე ამაზე უფრო მეც ვისაუბრებთ, მას შემდეგ რაც გვექნება საშუალება რომ ეს პროცესი გავაშუქოთ. მივესალმები პირველ სტუმარს ნუგზარ ციკლაური ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რამდენიმე საკითხზე მინდა თქვენთან ერთად ყურადღება გავამახვილოთ, თუმცა ბოლოს რაც თქვი სასამართლო სისტემა, ეს არის საკითხი, რომელიც მიმდინარეობს, რომელზეც ვისმენთ კრიტიკულ მოსაზრებებს, მათ შორის ანგარიშებით ეუთა ოდირის მხრიდან. აი, ვხედავთ, რომ ამ პროცესში ქართული ოცნებისთვის არაფერი არ არის საკმარისი საფუძველი, რომ ეს პროცესი შეაჩეროს და ხდება უფრო მეტად ლუსტრირება, ვიდრე შედეგი. ამ ეტაპზე ასე ჩანს. მე მინდა გკითხოთ, მონაწილეობა რომ მიიღო ოპოზიციას გასაუბრების პროცესში მაინც უფრო მეტი ლუსტრირება მოხდებოდა თუ არა, რომ ქართული ოცნება არ ასრულებს არც ოპოზიციის, არც ადგილობრივი თუ საერთაშორისო ორგანიზაციების. თქვენ მებრძანეთ, ამაზე მეტი ლუსტრირება უბრალოდ არის შეუძლებელი, როგორც საერთაშორისო საზოგადოებისათვის, ისე იმ პარტიებისათვის, ვინც ხელი მოაწერა ამ ხელშეკრულებას და იმ პარტიებისთვისაც, რომლებმაც არ მოაწერეს ხელი შარლ მიშელის დოკუმენტს, ყველასათვის არის ცხადი, რომ არ სრულდება ის პუნქტი, რომელიც შეეხებოდა მოსამართლეებს. ამერიკის შეერთებული შტატების განცხადება, სადაც ყვითელი მარკერით იყო გახაზული ის ადგილები შარლ მიშელის შეთანხმებიდან, რომელიც ითვალისწინებდა მოსამართლეების წარდგენის დაპაუზებას, მე მგონი არის ყველაზე უფრო ცხადი ილუსტრაცია იმისი, რომ ქართული ოცნება არ ღვევს ყველა ხელშეკრულებას, რომელიც კი მასთან დაიდება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ არანაირი ჩართულობა ამაზე მეც არ მოიტანდა. არ მოიტანდა, თქვენ ასე ფიქრობთ, იმიტომ რომ აი ეს კვირა მიდის ყველა დიქტატურას ჭირდება სასამართლო დამოწმება. თუ ვინმეს გონია, რომ საბჭოთა კავშირის დროს ასე უბრალოდ ხრებდნენ ადამიანებს, ასე არ იყო. ისევე როგორც არ ვიცი, სხვადასხვა დიქტატურები. ყველას ყავდა თავის ჯიბის სასამართლო და ეს სასამართლო შემდეგ ამოწმებდა იმ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს, რასაც იღებდა ეს დიქტატორი ან მოძალადი ხელისუფლება. ქართულ ოცნებას ასე ჭირდება, იმიტომ რომ კორუფცია, ადამიანების ჩაგვრა, მათი უფლებების შელხვა, ყველაფერი ეს მონამორჩილი სასამართლოს მიერ უნდა იყოს დამოწმებული და თუ ახლა ისინი ამ კლანთან დაარღვევენ იმ პირობას, რომელიც მათ შორის არის, რომ კლანი ეხმარება მათ პოლიტიკური სიმყარის შენარჩუნებაში და შემდეგ უკვე მთავრობა, პოლიტიკური ხელისუფლება უზრუნველყოფს იმას, რომ ამ მოსამართლეებმა გააგრძელონ კვლავ მოსამართლეებად ყოფნა. ეს არის ხელი ხელს ბანს და ამიტომ ყველაზე გვიან ყველა დიქტატურა ემშვიდობება სასამართლოს. ასეა ქართული ოცნების შემთხვევაში, მაგრამ ასევე ყველამ კარგად ვიცნობ, საბოლოოდ ყველაფერი მთავრდება კოლაფსით და პასუხისგებლობით იმ ადამიანების, ვინც ამას აკეთებენ. ასე მოუვა იმ მოსამართლეებსაც და ქართული ოცნების ხელისუფლებას. კი ბატონო, თქვენ ალბათ ხელისუფლების შეცვლა გგონიათ ამ ეტაპზე ერთადერთი გზა, რომ სასამართლო გათავისუფლდეს ასეთი გავლენებისგან. სხვა ბერკეტი ოპოზიციას ახლა არის. შეიძლება თქვენც აღარ გახსოვთ, თქვენც აკვირდებით და მეც ვაკვირდები ამალ. მე მგონი მე-4-ია თუ მე-5 ტალღა არის. 4 ჩაიარა და ხო, ნუ რამდენი ტალღა უნდა აივაზოვსკის ცნობილი ნახატი არსებობს, მე-9 ტალღა. ხო, აი, ნუ რამდენმა ტალღა უნდა ჩაიოს, ხო, ყველა ვხედავთ, რომ ეს არის სრულიად ფუჭი ტალღები, ასე რომ ვთქვა და ყველაფერი არის მიმართული იქით, რომ თვალი აუხვიონ დასავლეთ, შეარბილონ მათი ზეწოლა, შეარბილონ არასამთავრობო ორგანიზაციების, პოლიტიკური პარტიების ზეწოლა, მაგრამ ნუ გავიდა ყველა დრო. ერთხელ ტყუილი თქვეს, ორჯერ, სამჯერ, ხუთჯერ, ახლა უკვე მათი აღარავის აღარჯერა. ამიტომ თქვენი პირველ სიტყვაზე რომ დავბრუნდეთ, საკმარისად ლუსტრირება მოხდა თუ არა, მე მგონია, რომ ყველასთვის ყველაფერი ცხადი არის და დასავლური აი ეს გამოხმაურებები და პოზიციის დაფიქსირება ცხადად მეტყოლებს ამას. კი ბატონო, გადავიდეთ სხვა საკითხზე, 5-6 ივლისს განვითარებულ მოვლენებზე. მე მაინტერესებს თქვენ როგორ შეაფასებთ და ზოგადად თქვენი აზრით რისკენ ისწრაფვიან ეს სიძულვილის ჯგუფები და რა შეიძლება იყოს მათი რეალური მიზანი და აი ეს მოვლენები ქვეყნისთვის რამდენად დამაზიანებელია საერთაშორისო მასშტაბით. ეს მოძალადე ჯგუფები მიისწრაფიან იქით, რომ დათრგუნონ ყველაფერი ამ ქვეყანაში, რაც უზრუნველყოფს ამ ქვეყანაში თავისუფლებებს. ჩვენ ხედავთ, რომ პოლიტიკურ პარტიებს თრგუნავდნენ, შემდეგ არასამთავრობო ორგანიზაციებს დაერიან, ახლა არის სამიზნე ჟურნალისტები. ჟურნალისტები, ესე იგი, თავისუფალი აზრი, ადამიანები, ვისაც მოაქვს ეს თავისუფალი აზრი და გვაჩვენებს ტელეეკრანებიდან, ვინც აკეთებს იმას, რომ სხვადასხვა კორუფციის ფაქტები ცნობილი ხდება.
ხდება, ვინც გვაჩვენებს იმას, თუ როგორ ჩაყავთ ადამიანები სარდაფში, ბიზნესმენები და როგორ ცემენ მას და ართმევენ ბიზნესებს. აი ჟურნალისტები აკეთებენ იმას, რომ ყველაფერ ამას ჩვენ ვიგებთ საქართველოს მოქალაქეები. ამიტომ მათ უნდა დაუხშო ეხლა პირი ისე რომ არ ილაპარაკონ მათ. ესეც ისევე როგორც წინა შემთხვევაში, სასამართლოს შემთხვევაში, დიქტატურის და თავისუფალი ჟურნალისტიკის თანაარსებობა არის შეუძლებელი. ამიტომ ეს ძალადობრივი ჯგუფები ხელისუფლების მიერ ცხადია იყვნენ ახლა მიქსეული სწორედ ჟურნალისტებზე, რომ არაფერი არ გაშუქდეს, რასაც ისინი გააკეთებენ და ჟურნალისტებს ჰქონდეთ შიში. ეს დღეს არ დაწყებულა. აი ამ პროცესში რამდენად როგორ გამოიყურება შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც ამბობს, რომ პოლიციას რაც შეეძლო ყველაფერი გააკეთა და აი რის თქმას ცდილობს ვახტანგ გომელაური, რომ ასეთი რაღაც რომ განმეორდეს კიდე და მაგალითად სახელმწიფო გადატრიალება უნდადეს ამდენ ადამიანს ვერ დაიცავს მოქალაქეებს, ან რას გვეუბნება შინაგან საქმეთა მინისტრი, რამდენად გამოიყურება ის როგორც ანგარიშვალდებული მოქალაქეები. ეს ხო გამოუგნებელი განცხადება შინაგან საქმეთა მინისტრს, როცა მან თქვა, რომ რაღაც რაოდენობა ადამიანების თუ გადაწყვეტენ რაღაც გამოსვლებს, ის ვეღარ შეძლებს დაიცვას სახელმწიფო, მაგრამ მე შეგახსენებთ, რომ ამას წინ უძღოდა ღარიბაშვილის პრაქტიკულად წამქეზებელი განცხადება სულ რამდენიმე საათით ადრე ამ მოძალადე ჯგუფების მიმართ. ახლა ხშირად ამბობენ, რომ ჩვენ დავინახეთ, რომ სახელმწიფო არ არსებობდაო იმ დღეს, ეს ასეც არის, მაგრამ სინამდვილეში აი ესეთი არის დღეს ქართული სახელმწიფო. ეს არის მართლა ტრაგიკული რეალობა, რომელსაც ყველამ უნდა თვალებში შევხედოთ. ასეთი არის ქართული სახელმწიფო, იმიტომ რომ ის მოძალადე ჯგუფები მოქმედებდნენ ხელისუფლების ნებართვით. არ ყოფილა ეს არ არის სიმართლე, რომ პოლიციამ, რომელსაც ყავს რამდენიმე 1000 ადამიანი შეიარაღებული, აღჭურვილი და რომელიც გვინახავს, ხო, რაოდენობით გამოსულან თბილისის ქუჩებში. დღეს იხსენებდნენ ერთ შემთხვევაში, არის ჩვენს პოლიტიკურ პარტიაში ერთი ადამიანი ასეთი ჩალაძე, იცით თქვენ, რომელმაც გადაწყვიტა ერთი ადამიანის აქცია ჩაეტარებინა. გახსოვთ ალბათ, ერთი კარვით თვითონ ეს ერთი კაცი მივიდა და უნდა და ეს კარავი დაედგა პარლამენტის წინ. და 6 საპატრულო დიდი მანქანა დაახლოებით 70 პოლიციელით იყო მობილიზებული და დასდევდნენ ამ კაცს, რომ არ დაედგა ის კარავი. ეხლა როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ხელისუფლება, რომელიც ყველას უსმენს უბრალოდ, ყველას უსმენს, ყველას ტელეფონი ისმინება, ვინც კი რაიმე სახის ინფორმაციას ფლობს, რომ მან არ იცოდა თუ როგორი იქნებოდა მასშტაბი იმ გამოსulis, რაც ჩვენ ვნახეთ. მით უმეტეს, რომ წინა დღეს კიდევ რამდენად მყარი არგუმენტი, როცა გვეუბნებიან, რომ ეს ადამიანები პრაიდის წევრები ღონისძიებას მართავდნენ საღამოს საათებში და რადგან ეს დილიდან დაიწყო მომზადებელი იყო ამ დროს პოლიცია. აი ეს რამდენად მყარი არგუმენტია, ან ფორს მაჟორ სიტუაციაში რამდენად უნდა ჰქონდეს საშუალება შინაგან საქმეთა სამინისტროს რომ რეაგირება არა, უბრალოდ არის შეუძლებელი ხო ამის დაჯერება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს არ ქონდა ინფორმაციას. ჟურნალისტები, თქვენი კოლეგები მე უსმენ, როგორ ყვებიან ნახევარი საათით ადრე, როგორ ეუბნებოდნენ მათ მონაწილეები, რომ აქ ახლა დიდი ამბები იქნება, მოცილდი ვიღაცა გადავიდეს იქითკენ და ყველა ჟურნალისტმა იცოდა რომ რაღაც ხდებოდა. და ჩვენ დავაკვირდეთ იმასაც, პრაიდის მონაწილეები საერთოდ არ იყვნენ იქ, მაგრამ საწავიდნენ ეს მოძალადე ჯგუფები, აიღეს კარვები, რაც იყო ხელისუფლების ამოცანა, გაუსწორდნენ ჟურნალისტებს, რაც აგრეთვე არის დღეს ხელისუფლების ამოცანა, არავინ სიმართლე არ ილაპარაკოს ამ ქვეყანაში და დაარბიეს არასამთავრობო ორგანიზაციების ოფისები, მათ შორის სირცხვილიას ოფისი, რომელსაც აქვს გამოხატული ანტისამთავრობო პოზიცია. ეს არის სრულიად ცხადი, რომ კოორდინირებული ხელისუფლების მიერ, ამიტომ ვამბობ, რომ დიახ, იქ არ იყო ქართული სახელმწიფო და ეს არის სწორი თქმა, მაგრამ რაც იყო აი ეს მოძალადე ჯგუფები, ის კეტიანი ხალხი, ის გავეშებული რბოლა, რაღაც სისხლ მოწყურებული ადამიანების, როგორც მართლა პირველ ქრისტიანებს, ისე დევნიდნენ ეს ვითომ ქრისტიანები სხვადასხვა ადამიანებს და ერთსაც ვიტყვით, თუ ჩვენ ვიკითხავთ, ვის ინტერესში შეიძლება იყოს ის, რაც მოხდა, რომ საქართველოს მოქალაქეები ქუჩაში აი ესე უსწორებდნენ ერთმანეთს ანგარიშს და აი ესეთ სისხლისღვრა მოაწყო რუსთაველის პროსპექტზე. ვის ინტერესში შეიძლება იყოს დისფუნქციური ქართული სახელმწიფო, რომელსაც არაფრის გაკეთება არ შეუძლია. ცხადია, რომ ეს არის რუსეთი და სრულიად გასაგები არის, რომ ამ მოძალადე ჯგუფებს დუგინთან და სხვა ყოველ ოდიოზურ ადამიანებთან აქვს პირდაპირ კონტაქტი. ბოლო კითხვას დაგესვამთ, აი კარავი
როდესაც ახსენეთ, აი იმ ადგილას, სადაც კარვები იყო, ახლა არის აღმართული ჯვარი სწორედ ამ რადიკალური ჯგუფების მიერ და ეს დღეები იყო ესეც სადავო საკითხი, გამოხატვის თავისუფლებაში ჯდება თუ არა, ამ სივრცეში ჯდება თუ არა ჯვარის. თქვენ როგორ ფიქრობთ? სამარცხვინო არის სპეკულაცია ქრისტიანობის სახელით. სამარცხვინო არის არა მარტო ქრისტეს ეკლესიის სახელით ადამიანების რბევა, შეჭრა ოფისებში, გამოყვანა იქიდან, დასისხლიანება ჟურნალისტების, დევნა ადამიანების იმის გამო, რომ რაღაც ყვითელი მაისური აცვია, ან კიდე რაღაც ვარცხნილობა არ მოეწონა, ვიღაც მართლა ველურს. აი ესეც სამარცხვინოა და აგრეთვე სამარცხვინო არის სპეკულაცია ქრისტეს ეკლესიის სახელით და ტარება ამ ჯვრების სინამდვილეში ისეთი ჯგუფების, რომელთაც აქვს სრულიად სხვა მიზნები, რაც არანაირად ქრისტეს მოძღვრებას არანაირად არ ეთანადება. ანუ აქ უნდა დავაკვირდეთ მოტივს რა მოტივით რა თქმა უნდა, აქ არის პოლიტიკური მოტივები. ასე ეხლა შეუძლია ვიღაცას წაიღოს და მაგალითად რუსთაველის გამზირზე, სადაც მანქანები მოძრაობენ, დაიწყოს სიტყვაზე ეკლესიის ტაძრის მშენებლობა. ეს შესაძლებელი არის, ხო? ანუ რომელიმე მაგისტრალზე დაიწყოს ჯვრის აღმართვა. და პარლამენტი არ არის რელიგიური ორგანიზაცია. პარლამენტში არიან ადამიანები და საქართველოს მოქალაქეები, თვითონ ეროვნებით ქართველებიც კი არიან მუსლიმებიც, ქრისტიანებიც და სხვა აღსარებლობის წარმომადგენლებიც. ის რომ ჩვენ ვართ მართლმადიდებლური ეკლესიის ნაწილი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ უნდა დათრგუნოს ჩვენ უნდა დავთრგუნოთ ის ადამიანები, რომელთაც აქვს სხვა აღსარებლობა. ამიტომ ეს არის პოლიტიკური მიზნით გაკეთებული და პარლამენტს აგრეთვე აქვს სხვა რეგულაციებიც, ხო? იქ სახელმწიფო ლიდერები როდესაც ჩამოდიან, ეს არის ის შესასვლელი, ის საპარადო შესასვლელი, საიდანაც ქართული სახელმწიფო, ქართული საკანონმდებლო ხელისუფლება იღებს სხვა ქვეყნის საკანონმდებლო ხელისუფლებას. სხვა სახელმწიფოს ხვდება ქართული სახელმწიფო. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სრულიად აღმაშფოთებელი არის აი ეს ქმედებები და ვერანაირ შემთხვევაში სპეკულაცია, ძალადობა, დათრგუნვა ქართული სახელმწიფოს და საქართველოს მოქალაქეების ნების ქრისტიანობის სახელით ვერ გამართულდება. მადლობა. ნუგზარ ზეკლაურს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, მე მას დავემშვიდობები და როგორც დაგვირდით, ამერიკის ელჩს მოусმინოთ თუ არის ამის საშუალება, მან კომენტარი მედიასთან გააკეთა ირაკლი ღარიბაშვილზე 5-6 ივლისს განვითარებულ მოვლენებზე, მან შეაჯამა, შეაფასა ეს მოვლენები და გარდა ამისა ისაუბრა სასამართლო რეფორმაზე, თუმცა და სასამართლო სისტემაში მიმდინარე მოვლენებზე. ამ კომენტარს შემოგთავაზებთ მოგვიანებით, თუმცა კელი დეგნანი არ არის პირველი და სავარაუდოდ არც უკანასკნელი, რომელიც ხელისუფლებას აკრიტიკებს მოსამართლეობის კანდიდატებთან გასაუბრების გამო. ჩვენ შემოგვიერთდნენ შემდეგი სტუმრები: სანდრო რაქვიაშვილი გირჩი, ლევან სამუშია, ლელო, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მინდა სასამართლოთი დავიწყოთ მაინც. ლევან, თქვენ როგორ ფიქრობთ მოსამართლის გუშინდელი განცხადება პროცესზე, რომელმაც პატიმრობა შეუფარდა მოძალადეებს, რამდენად არის მისაღები, იმიტომ რომ ამანაც გააჩნია ერთგვარი ეჭვები საზოგადოებაში, რომ ეს მოსამართლე, რომელიც სიველურეს უწოდებს საქციელს, რომელიც ვნახეთ ამ დღეებში და სირცხვილს, არ იყო მაინც და მაინც მოსასმენი, სასიამოვნოთ მოსასმენი მოსამართლისგან. უნდა გაგვიხარდეს თუ არა, რადგან სისტემაში, როდესაც ვსაუბრობთ პლანზე და საუბრობთ პლანზე, ასეთი მოსამართლეები უნდა იწვევდნენ თუ არა რაღაც ჩვენი მხრიდან მოწონებას. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ის რაც იყო სიველურე და სიმხეცე ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ ერთია აქ ჯერ ვინ აკეთებს ამ განცხადებას და მეორეა ზოგადად მოსამართლე წინასწარ რამდენად გამოთქვამს თუ არა აზრს უკვე ეს ცალკე საკითხია და მოდი არ შევალ სამართლებრივ დეტალებში და ნიუანსებში, აქ უდანაშაულობის პრეზუმპცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ აქ ფაქტი ერთი არის, აქ თავარი ის არის, რომ ვინ გამოთქვა ეს აზრი და ჩვენ კარგად ვიცით ახლა იმ მოსამართლესთან დაკავშირებით არაერთი პოლიტიკური და გახმაურებული საქმე განუხილავს და გაუკეთებია ისე როგორც ხელისუფლებას და კლანს სურდა ამ შემთხვევაში, კლანი ხელისუფლება ბუნებრივია, ბოლოს გეორგიულ სახელმწიფო ღონისძიებაზე იმჯერა და შეუფარდა სრულად უსაფრთხო პატიმრობა, მაგრამ ეს იქით იყოს კონკრეტულ მოსამართლეზე მე არ დავიწყებ ახლა საუბარ, ჩვენმა საზოგადოებამ ყველამ კარგად ვიცით ყველაფერი. ჩვენ ვნახეთ გუშინ გამოქვეყნებული ერთ-ერთი საერთაშორისო მაღალი დონის საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნა, ჩვენ სასამართლოსთან დაკავშირებით, ჩვენ ვნახეთ ჩვენი დასავლური პარტნიორების
არის მოწოდება ამასთან დაკავშირებით, ჩვენი პარტიის ლიდერები იმყოფებოდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ვაშინგტონში, როგორც იცით, მაღალი დონის შეხვედრები ჰქონდათ კონგრესში, სენატში, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში, სადაც პირდაპირ გაცხადდა უკვე ალბათობის მაღალი ხარისხი იმისა, რომ ამ კლანის წევრებს დაეკისრებათ სანქციები, კონკრეტულ მოსამართლეებს დაეკისრებათ სანქციები, ვინაიდან ხელისუფლება უკვე არასრულებს, ხელისუფლება უკვე ღიად არის გადაგდების რეჟიმში, ჩვენი დასავლელი პარტნიორების იმასთან დაკავშირებით, რომ მათ შავი თეთრზე ხელი მოაწერეს იმას, რომ უნდა შეჩერებულიყო უზენაეს სასამართლოში მოსამართლეების დანიშვნის პროცესი, იქამდე მივიდა ჩვენი დასავლელი პარტნიორები და ამერიკის შეერთებული სასამართლო სისტემაზე. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, ბატონო? ანუ ამაზეც მინდოდა საუბარი სასამართლო სისტემაზე, თუმცა ორი წამით გაგაწყვეტინებთ, აი პარალელურ კადრში მაყურებელი ხედავდა კადრს, თუ შეიძლება რომ ისე ვაჩვენოთ, სამების საკათედრო ტაძრიდან, სადაც რამდენიმე წუთში უკვე დაიწყება ქეთევან-წამებულის ნაწილის გადაცემა მართლმადიდებელი ეკლესიისთვის. ჩვენ ამ კადრებს გაჩვენებთ, მას შემდეგ რაც ცერემონია დაიწყება უფროსწლად, ჯერჯერობით დავტოვოთ კადრი ეთერში და გავაგრძელებ ლევანთან საუბარს და შემდეგ დავასრულებდი, ანუ იქამდე მივიდა სიტუაცია, რომ ჩვენმა დასავლელ პარტნიორ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა გაუხაზა, კარგად ვიცით, ხო ყვითელი მარკი, ყვითელი ფერსაც თავის მნიშვნელობა აქვს, რომ ამას მოაწერეთ ხელი, რომ დღეს გამოდის ოხანაშვილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და გვეუბნებიან, რომ არა, ეს არაფერს რო შეერაო. დღეს უშვებ იგივე ოხანაშვილს და გვეუბნებოდა უდოოდინის დასკვნაზე, რომ მშრალად წერია რაღაცა და ვერ გავიგეთ. სხვათა შორის აქ საინტერესო იყო იცით რა. რუსული გზა გეუბნები, ბმა რაც კი გვაქვს დასავლეთთან საერთოდ მიზან მიმართულად უნდა გადაჭრა და ეს არის პირდაპირ რუსული გზა. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. მთელი ეს კვირა ჩვენ ვაკვირდებით, როგორ ესაუბრებიან, როგორ საუბრობენ, როგორ მიდის გასაუბრების პროცესი. თქვენ ამ პროცესში არ მონაწილეობთ, თუმცა ვაკვირდებით და ვხედავთ რას, რომ არც ერთი მოსამართლე თუ არა ხელისუფლება, მოსამართლეები არ ერიდებიან, რომ თქვან, რომ აი მაგალითად სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, სადაც კლანი არის ნახსენები, რომ აი საელჩოს გაყვითლებული ხაზები, ეს არის ცალმხრივად მიღებული გადაწყვეტილება და არც ერთი მათგანი არერიდება, რომ თქვას, რომ აი არასამთავრობო სექტორმა არასწორად მიაწოდა და ისინი ბრმად მოგვიწოდებენ. აი გავავლეთ პარალელი ამასთან და გავავლეთ ამასთან დაკავშირებით. რა ბერკეტი გაქვთ თქვენ? ხო, უყურეთ გავავლოთ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ რას ამბობს ქართული ოცნება? იგივეს ამბობს ქართული ოცნება. რას ამბობს სასამართლო კორპუსი? იგივეს ამბობს სასამართლო. ესენი ხო გამიჯნულები არ არიან ერთმანეთისგან. რიტორიკა ერთია. ხო, რიტორიკა ესე ჩვეულებრივი მანტიაში გადასხმული პოლიტიკური ორგანიზაციის წარმომადგენლები არიან ის მოსამართლეები. იმათ უბრალოდ მოსამართლეები ქვიათ იქათ. ჩვეულებრივი პოლიტიკური შეკვეთის, პოლიტიკური დაკვეთის შემსრულებლები არიან. რატო რეაგირებს სასამართლოზე? სასამართლო სისტემაზე ხელისუფლება ასე მწვავედ. იმიტომ რომ ძალადობაზე დგას. მისი ერთადერთი საყრდენი ფუძე არის ძალადობა, ძალადობრივი რეჟიმი და ამ ძალადობრივი რეჟიმის საყრდენი არის სასამართლო, პოლიტიკური პროკურატურა, პოლიტიკური რეჟიმი. ამათ გარეშე მათ ხო წარმოუდგენელი არ შეუძლიათ არსებობა. აქედან გამომდინარე ეს ყველაფერს აკეთებენ. ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან შედიან ღია კონფრონტაციაში, მაგრამ ეს არ არის რაღაცა ოცნებას აზარალებს. ჯანდაბამდე გზა ქონია ოცნებას. ეს ქვეყანას ასარალებს, ჩვენი ქვეყნის დასავლურ მომავალს აზარალებს. და ამის წინააღმდეგ მიდის ბრძოლა. კი ბატონო, დაგიბრუნდებით, სანდრო, მე მაინტერესებს თქვენ მათ შორის ხართ, ვინც არ იღებს ამ პროცესში მონაწილეობას, მხოლოდ რამდენიმე ოპოზიციონერი დეპუტატია იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომებზე, რომლებიც კითხვებს უსვამენ მოსამართლეებს და უმეტესად შეიძლება ითქვას, რომ აი ეს ერთი კვირა ვაკვირდებით და მრავალფეროვნება მაინც და მაინც კითხვებში არ არის. აი ცნობილი კითხვებია, ბევრისთვის ნაცნობი, რომ აი არსებობს თუ არა კლანი, რომ აი პარტნიორების განცხადებებზე რას ფიქრობთ და ასე შემდეგ. უფრო მრავალფეროვანი იქნებოდა ჩემთვის როგორც ჟურნალისტისთვის, რომ ყველას მიიღო მონაწილეობა. მე მინდა კითხო, მეტი ილუსტრაციისთვის იყო თუ არა თქვენი აზრით საჭირო ამ პროცესში უფრო მეტად ჩართულობა, რომ უფრო მეტი გეჩვენებინათ თუ რასთან გვაქვს საქმე. გამომდინარე იქიდან რომ ვერ ვაჩერებთ პროცესს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. რა ტიპის ილუსტრაცია უჭირდება თუ ჩვენი მეგობრები ამერიკის ელჩი, თუნდაც აი ხა ორდერის დასტვაზე ვისაუბრეთ, ყველამ ვიცით უკვე რა იცი, არა მარტო ყვითელი მარკერის ამბავია, თვითონ მოლაპარაკების პროცესშიც ხო ღიად იყო, თვითონ ფასილიტატორებმაც დაინახეს, რომ ჩვენი პრობლემაა სასამართლო სისტემა. თუ როცა რაღაც დავა დაიწყო არჩევნებზე, არ აღმოჩნდა ადგილი, სადაც ჩვენ შეიძლება მისულიყავით და ეს დავა გადაგვეჭრა. და ამიტომ უკვე ყველასთვის გასაგებია, ვინც აი რატომ უნდა ვკითხო მოსამართლეს კლანის არსებობას, რომ იგივე რომ ვკითხო, რა ორჯერ 2-4-ია თუ არა, რას მიიჩნევს ამის თავზე მოსამართლე. ამიტომ ეს მეგონი ზოგადად გასაგები სიტუაცია. მე მეტიც პარლამენტში მათ შორის ქართული ოცნების დეპუტატებთან საუბრისას ვერ მოვისმინე არგუმენტი, რატომ აკეთებ
აკეთებენ ამას. აი, ჩემთვის გაუგებარია, რატომ უნდა ქართულ ოცნებას ამ მოსამართლეების დანიშვნა. რატომ მიდიან ასეთ სასახად დარღვევაზე შარმიშელის დოკუმენტის და რატომ მიდიან თქვენი აზრით? ანუ ეს ხომ ხელმოწერილი დოკუმენტია და ეს ხომ არის პარტნიორების შუამავლობით. ანუ ამ პარტნიორების მხარდაჭერა თვითონ პარტიასაც ხომ სჭირდება მაინც, რომ კარგად გამოიყურებოდეს. გუშინას პარლამენტში მე ეს კითხვა დავსვი და ერთ-ერთი არგუმენტი იყო, რომ სასამართლოს ბევრი საქმეები აქვს და მის მოსამართლეს სჭირდება და კი ბატონო, გადატვირთული, გადაჭარბებული რაოდენობა საქმეების ეს არის კი. გიორგი მარგველაშვილმა უზენაეს სასამართლოში მოსამართლეობის კანდიდატები წარადგინა და ერთი წელი არ იხილავდა სასამართლო, იმიტომ რომ მარგველაშვილი წარდგენილი იყო, ეს ხო საერთოდ და მაშინ არ იყო გადატვირთულობა უზენაეს სასამართლოში. საერთოდ არ ყავდა სისხლის სამართლის პალატა, სამოქალაქო ბოდიში სამოქალაქოს ხალხი იხილავდა. თქვენი აზრით ახლა ეს რა მოსამართლე თუ არ დაინიშნება, შექმნის რაღაც კრიზისს სასამართლოში. გასაგებია რომ ეს ვერ იქნება მიზეზი, რომც დაუშვათ რომ გადატვირთულია. ხო არ შეიძლება შეადარო ის გადატვირთულობის რაღაც ზარალი, რა თეორიულად შეიძლება დადგეს და ის პოლიტიკური ზარალიც ყველა ჩვენ მივიღეთ, ხო, როცა შეიძლება ჩვენ პარტნიორებად თქვენს რომ თქვენ რა ხალხი ყოფილ ხართ. აგერ დოკუმენტს ხელი მოაწერეთ და უბრალოდ და ესე ცინიკურად არ ასრულებთ. ამიტომ მე მგონი სხვა მიზეზები უნდა იყოს, უბრალოდ ჩემთვის გაუგებარია და მე არანაირ არგუმენტი არ გამიგია, რატომ ეს ხდება. და თვითონ მოსამართლებსაც ეხება. მაგალითად არსებობს თუ არა ეგრეთ წოდებული კლანი სასამართლოში, გავლენიანი ჯგუფი, მოსამართლებთან თუ გაქვთ ეს კითხვა. აი თვითონ მოსამართლეები რას ფიქრობენ, როდესაც პარტნიორები ასე საუბრობენ, თავად რატომ მიიღებენ ამ პროცესში მონაწილეობას? ასეთი კითხვები არ გაქვთ მოსამართლეებთან? ეცდა თქვენ რომ მოსამართლე ახსნით. მე თქვენ რატომ გეკითხებით ახლა რომ ავხსნა? ადრეც იყო გასაუბრების პროცესი პარლამენტში, მაშინ ოპოზიცია ძალიან ესე ვრცლად სრულად იღებდა ამ პროცესში მონაწილეობას, იყო საკმაოდ ხმაურიანი გასაუბრებები. აი თქვენ ამ პროცესში პირველად ხართ ახლა პარლამენტში და გაქვთ შანსი რომ მოსამართლეებს გაესაუბროთ. მათგან მიიღოთ რაღაც ინფორმაცია. აი თქვენ პირადი გქონდეთ პირადი ინფორმაცია. შესაქმე თქვენ რა ახსენეთ მოსამართლე, რომელსაც თავისი პოზიცია დააფიქსირა და მე მოგეცეთ საერთოდ არ წამдэг რომ მოსამართლემ თავის პოზიცია დააფიქსიროს და შეფასება გააკეთოს ამას თუ იმქმედებს, მაგრამ ამ სიტუაციაში ჩვენ ყოველ შეიძლება ქონდეს ეჭირო, ესეც გარკვეული სპექტაკლია, რომ აი ნახეთ როგორ დავსჭით, როგორი სამართლიანები ვართ და ასე შემდეგ, აი ამ მოძრაობებს, რომელიც ჟურნალისტები ძალადობდნენ. ფიქრობთ რომ ეს სპექტაკლის ნაწილი იყო? რომც არ იყოს, ეს ეჭვი ყოველთვის გვექნება, უბრალოდ იმიტომ რომ ჩვენ სისტემის მიმართ არ გვაქვს ნდობა. ამ ყველა მოსამართლის მიმართ ნდობა. მათ შორის შეიძლება იყოს ძალიან პატიოსანი მოსამართლე, შეიძლება იყოს კვალიფიციური იურისტი, მაგრამ ეს კვალიფიციური ადამიანებიც, რომელიც ხოდა შორის მე გამიგია ჩემი კოლეგებისგან, ვის პოზიციას მე ვენდობი, რომ ამ კანდიდატებს შორისაც არიან ძალიან კვალიფიციური იურისტები, მაგრამ ჩვენ ხო მათ კვალიფიკაციას არ ვაფასებთ ამ შემთხვევაში, ხო? ჩვენ ხო არ დავთ იცის რაღაც მოსამართლემ თუ არ იცის. ჩვენ პრობლემა გვაქვს, რომ ზოგადად სისტემა გვაქვს ისე აწყობილი, რომ ამას არ ვენდობით. ამიტომ რომც კარგი ადამიანი ჩასვათ, მაინც ხო ეს არ იმუშავებს სისტემა. და ამიტომ ზოგადად ამ პროცესში არ გვინდა მონაწილეობა მივიღოთ, არა იმიტომ რომ რომელიღაც მოსამართლესთან საუბარი არ გვაინტერესებს. სხვა გარემოში რა თქმა უნდა ის იქნებოდა. კი ბატონო, კიდევ ერთი კითხვა მაქვს თქვენთან, ოღონდ 5-6 ივლისი, ამიტომ ჯერ სასამართლოს მორჩებით თქვენთან, ბატონ ლევან, მე რა მაინტერესებს, ნახეთ, ამ დროს, ასეთ დროს, როდესაც კითხვებს თუნდაც დეპუტატები ან ჟურნალისტები მოსამართლეებსაც კი უსვამენ, მათგან პასუხი მოდის ეს, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები არის გათვალისწინებული 1 ივლისს, 1 აპრილს უბრალოდ საერთო სასამართლოების შესახებ მიიღო კანონი პარლამენტმა, სხვა ვერაფერი ვერ შეიცვლება მოსამართლეების შერჩევის პროცესში და ეს პროცესი ახლა რაც არის კონსტიტუციური. გვეუბნებიან მოსამართლეები და ხელისუფლება. ხელი ქართულმა ოცნებას შემდგომ. თქვენ ფიქრობთ რომ რაზე აიღო პასუხისმგებლობა? ხელმოწერით რაზე აიღო შარმუშელის დოკუმენტში პასუხისმგებლობა ქართული ოცნება? თუ უკვე მიღებული ქონდა ასეთი კანონი, ხო, ანუ ის არაფერი არ იყო, ხო, საერთოდ არ შეესაბამებოდა არანაირ პრინციპს, სასამართლო სამართლიანობის პრინციპს, ეს ყველამ კარგად ვიცით, ახლა თვალებში ნაცრი შეყრაა და მეტი არაფერი და ამას ჩვენი საზოგადოება ყველა კარგად ხდება. ხა მინდა ჩვენი პოზიცია გავმართო თუ რატომ არ მონაწილეობთ ამ ფარსში, რასაც ხვია, ხო? რასაც ესენი ატარებენ. იმიტომ არ მონაწილეობთ, რომ ჩვენ ვართ შარმიშელის დოკუმენტზე ხელმომწერი პოლიტიკური ძალა, რომელსაც პასუხისმგებლობა გააჩნია და როდესაც უკვე ხედავთ რომ ირღვევა ნათლად და ჩვენ დასავლელი პარტნიორებიც ამას აღნიშნავენ, რომლებიც იყვნენ შუამავლები ამაში და გარანტორები ამ ყველაფრის და არიან და მადლობა მათ იმ რეაქციებისათვის და რა რეაქციებსაც ამჟღავნებენ ამ ბოლო ხანების განმავლობაში, ბუნებრივია ჩვენ ამაში მონაწილეობას არ მივიღებდით, ხო? ჩვენ არ დავარღვევდით შარმიშელის დოკუმენტს, ბუნებრივია. ჩვენ არც ერთ შემთხვევაში ჩვენ ვართ მოწადინებული ანუ პრობლემა რა არის, რომ დიალოგის პროცესში ქართული ოცნება არ იყო თქვენთან
უფრო ღია რომ ეთქვა რომ ასეთ კანონს ვიღებთ, ანუ ეს რომელ კანონს ანუ პრობლემა რა ვიღებთ? აი საერთო სასამართლობის შესახებ კანონში შეიტანეს ცვლილება 1 აპრილს, რომ მოსამართლეების შერჩევის წესი 1 აპრილს ერთპარტიულ კომუნისტურმა პარტიამ პარლამენტმა დაადასტურა და ამტკიცა ეს ყველაფერი, ხო? როდის მოხდა ამის შემდგომ და შარმიშელის დოკუმენტის ხელმოწერა და შემდგომ როგორ და რანაირად იყო ეს ყველაფერი კარგი იყო ეს რომ იყო თვალებში ნაცრის შეყრა ჩვენ დასავლური პარტნიორების მიერ საქართველოს მოქალაქეების და თვითონ თავიანთი ხელმოწერის ყობახიძემ და თუ თალაკვაძემ აღიარეს ხო როდესაც მოაწერეს ხელდა შეჩერებაზე ვალდებულება იღებს უზენაეს სასამართლოს რა მნიშვნელობაა ყობახიძე ქართულმა ოცნებამ მოაწერა ხო არა ქართულმა ოცნებამ მოაწერა მას ხელი ხო პარლამენტის თავმჯდომარე იყო თალაკვაძე თუ რა მნიშვნელობა ქართულმა ოცნებამ მოაწერა ამ ყველაფერს ხელი აქედან გამომდინარე მე მინდა გითხრათ ერთი რამ ახლა გამოდიოდნენ და თურმე უკვე მუქრებიანო იძახოდა მოსამართლეები გასაუბრებაზე ყური მოვყარა სოციალურ ქსელებში როგორ რაღაც ქირურგიული ჩარევაა საჭირო. სხვათა შორის ანაციშვილის სიტყვებია და არაერთხელ მეც მithყავს ანას ბევრჯერ არაერთხელ მეც მithყავს და ჩვენი გუნდის პოზიციაა. მეც მithqავს სხვათა შორის ახლა რატომ არის ჩვენი გუნდის პოზიციაა ეს არაერთხელ მithqავს მეც არაერთხელ უთხრავს ანას ნაცუშვილს კახა კოჟორიძე და სხვაებს არა ჩვენს იურისტებს და პოლიტიკურ ლიდერებს. ეს თქვა ლევან თევზაძემ და საფრთხე იგრძნო. არა საფრთხე კი არ იგრძნო საფრთხეს მათით გძნობს უკვე საქართველოს მოქალაქე საქართველოს დემოკრატიული მომავალია საფრთხის ქვეშ მათი იქ არსებობით ამ შემთხვევაში მაგრამ ქირურგიული ჩარევა რას ნიშნავს იცი სამართლიანი წესების დაწესება სასამართლოში და ყველა ვინც გაივლის იმ კრიტერიუმს უნდა მიიღოს მოსამართლის მანტია აქედან გამომდინარე ის რომ კლანური მმართველობას ქვეყანაში და რაღაცა ნაცნობობით ნეპოტიზმით და იმით რომ პოლიტიკური მაამებლობით მიიღონ გადაწყვეტილება აი ეს ავნებს და სამწუხაროდ როდესაც საჭირო იყო და შესაძლებელი იყო და 20 წამი ჭირდება თერაპიული მკურნალობა ამ ყველაფრის ქართულმა ოცნებამ და პირადად ბიძინა ივანიშვილმა მურუსიძეზე თქვა რომ ეს არისო ამ შემთხვევაში წამებულის მანტია მოასხა და წინა ხელისუფლების დროს და მისი განხილული საქმეები ყველამ კარგად ვიცი. აი აქედან დაიწყო თორე როდესაც მათ ვადა გადიოდა 10 წლიანი ვადა შესაძლებელი იყო სასამართლოს გაჯანსაღება და დავასრულებ. თუ ჭაობი არის, ჭაობში ბუნებრივად კარგად გზნობენ ჭაობის ბინადრები თავს. თუ ჭაობში შეუშვებთ სუფთა წყალს, ჭაობის ბინადრები გავლენ იქიდან წავლენ სუფთა წყალში ვერ გაჩერდებიან და სუფთა წყალი ჭირდება სასამართლოს და სუფთა წყალი ჭირდება ზოგადად ჩვენს ქვეყნის ამ შემთხვევაში ხელისუფლებაში რომ შემოვიდნენ სხვა ამ შემთხვევაში დემოკრატიული ძალები. ეს არის ჩვეულებრივი რუსული ძალა, რასაც უყურებთ ჩვენ და რუსული მიმართულება. მადლობა ლევან სანდრო მინდა კითხო 5-6 ივლისის განვითარებულ მოვლენებზე თქვენ რას დაარქმევდით ზოგადად რაღაც მოვლენებს სახელი ერქმევა ხოლმე და ეს ბევრი შეფასება მოხდა ამ პროცესს თქვენ რას დაარქმევდით სხვათა შორის ევროკომისარმა როდესაც მეორე დღეს სტუმრობდა ქვეყანას კახა კუჭავასთან შეხვედრის შემდეგ თქვა რომ ბარბაროსობა იწყება დროშის დაწვითო იყო ეს ბარბაროსობა თუ უფრო მეტი და ასევე მაინტერესებს აი თქვენ ჭრილში ეკონომიკას რამდენად წაადგება ან აზარალებს როგორ ფიქრობთ ეს პროცესი ხო, სახელების დარქმევაში რამდენად ძლიერი ვარ, მაგრამ ცხადია რომ ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა, რომელიც პირველ რიგში თავრობამ დაუშვა. რაც არ უნდა იყოს მიზეზი სისუსტე იყო ეს, არ გათვალეს, ვერ გათვალეს, ან უბრალოდ განზრახვა იყო გარკვეული და ასე შემდეგ. ფაქტია რომ ეს არ უნდა მოხდარიყო. რამდენად დავზარალდებით ამ შეცდომის შედეგად ჯერ რთულია შეფასება, თუნდაც იგივე ევროკომისარის შეხვედრაზე ევროკომისარმა მე და ამას მოაყოლა რომ მაგრამ მადლობა რომ გამოასწორეთ, ანუ მისი შეფასებებიც არ იყო იმდენად კატეგორიული, ამიტომ იმედია ჩვენი მეგობრების დაინახავენ რომ ეს არის უმცირესობა ჩვენი მოსახლეობის და უმრავლესობა კვლავ ევროინტეგრაციის მომხრეა და ის რომ რამდენიმე ასეული ადამიანი დროშას დაწვავს, ეს არ არის თქვათ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის დიდი ნაწილის პოზიცია. თუმცა თუ აღმოჩნდა რომ მთავრობა ამ ხალხს ახალისებს, თუ არ იქნებიან მოძალადებით დასჯილი და ასე შემდეგ, მაშინ შეიძლება ეჭვი გაჩნდეს რომ მთავრობაში იგივე ტიპის ხალხია, იგივე მსოფლმხედველობის და ეს იქნება ძალიან სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ერთია რომ ჩვენ გვქონდეს ეჭვები ან რაღაც ბრალდებები და მეორე მტკიცებულებები, მაგალითად რომელიც იქნება თუ არ დაიჭება ეს ხალხი. და რაც ეხება ეკონომიკას, უკვე ვხედავთ რომ ტურისტები არ ჩამოვიდნენ შემდეგ, თუ ეს სიტუაცია გამოსწორდება ბუნებრივია ხა ასე მასშტაბებზე ვერ წავალთ, იმიტომ რომ რამდენიმე შემთხვევა ვიცით, შეიძლება კიდევ არის ბევრი. კი, ანუ ეს ამას ჩვენ გადავლახავთ, როგორც ბევრი სხვა პრობლემა გადავლახეთ. ასე თუ ისე რაღაცას დავზარალდებით, მაგრამ გაუმკლავდებით, მაგრამ აქ თავარია ეს არ იყოს, არ გარდაიქმნას რაღაც ტრენდში, არ ჩამოყალიბდეს როგორც პოზიცია, რომ ჩვენ არ მივიცრაფით ევროპისგან, რასაც ჩვენთან არ არის უსაფრთხო ტურისტების ჩამოსვლა, ინვესტორისთვის და ასე შემდეგ. თუ ეს ასე ჩამოყალიბდება, მე ძალიან დიდი ზიანი გვექნება ყველას.
მადლობა სანდრო რაქვიაშვილს, ლევან სამუშია საინტერესო საუბრისთვის. იყო ირაკლი ღარიბაშვილი ხოლმე. კი ბატონო. რომელსაც შეიძლება ითქვას, რომ ეს ირაკლი ღარიბაშვილის მიერ წახალისებული იყო პირველ იმ დღეს, თორემ წინა დღეებში ბევრი მსგავსი განცხადება. თქვენზე ზეწოლაში, ძალადობაში, ჟურნალისტებზე არ ჩარეული ასე მოიქცენ 20 ივნის და ასე მოიქცენ ახლად. თქვენ ხართ სამი კი ბატონო, მადლობა ლევან სამუშია, სანდრო რაქვიაშვილს გადაცემაში სტუმრობისთვის. ჩვენ ახლა შემოგთავაზებთ კადრებს და დავაკვირდეთ რა ხდება ახლა სამების საკათედრო ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე, როგორც უკვე გითხარით, ქეთევან წამებულის ნეშთი უკვე არის საქართველოში და ტაძრამდე ტაძრისთვის გადაცემის ცერემონიას ვაკვირდებით პირდაპირ ეთერში. ვნახოთ, მოვუსმინოთ და ვნახოთ რა ხდება. ხალხის სიყვარული დიდებული დედოფლის მიმართ გამორჩეული 1624 წლის 26 სექტემბერს ქეთევან დედოფლის აუწერელი სისასტიკით წამების შემსწრე ავგუსტინელი მისიონერები დიდხანს ეძებდნენ მის საფლავს. ვინ გახდება ის ბედნიერი, ვინც მიაგნებს საფლავიდან ამოღებული წმინდა ნაწილებით თავის მონასტერს გაამდიდრებს. პორტუგალიელმა მისიონერებმა იპოვეს და დიდის პატივით დაასვენეს მონასტერში. ქეთევან წამებული გამორჩეული წმინდანია მთელი ქრისტიანული სამყაროსთვის. განსაკუთრებული პატივისცემით მოიხსენიება ქართველი დედოფალი კათოლიკური მისიების ისტორიულ წყაროებში, თვითმხილველების მონათხრობში. გარდაიცვალა დიდებული დედოფალი და წამებული ქეთევანი, რომელიც მიწიერი დედოფლიდან ციური დედოფალი გახდა. წერდა ამბრესიუ დუშ ანჟუში. ქეთევან დედოფალი სარწმუნოებისთვის ეწამა. საქართველოს ეკლესიამ ის წმინდანად შერაცხა. თქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ საერთო სტრიმს, რომელსაც მთავრობის კანცელარია გვაწვდის მედიის წარმომადგენლებს. ხედავთ ცერემონიას, რომლის მიხედვითაც ჩვენ ცოტა ხანში ვნახავთ წმინდა ქეთევან წამებულის წმინდა ნაწილების ეკლესიისთვის გადაცემის ცერემონიას. ამ პროცესს დაესწრება ირაკლი ღარიბაშვილიც არსებული ინფორმაციით. საინტერესოა ის დღეს ისაუბრებს თუ არა ასევე მედიასთან. გარდა ამისა, არსებული ინფორმაციით პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილიც მივა სამების ტაძარში. ჩვენ პარალელურად შეგვიძლია მოვისმინოთ კელი დეგნანის განცხადება, რომლის შესახებაც საუბარი დავიწყე გადაცემის დასაწყისში, რომელიც აფასებს სასამართლოში მიმდინარე პროცესებს და ასევე 5-6 ივლისს განვითარებულ მოვლენებს. ეს იყო ძალიან სამწუხარო დღე. მოგეხსენებათ, ამერიკის შეერთებული შტატები მრავალი წელია მუშაობს საქართველოში სამართალდამცავ სისტემაზე. სამწუხაროა ეს მიღებული ცოდნა და აღჭურვილობა არ იქნა გამოყენებული, როდესაც ცხადი გახდა, რომ გარკვეული პირები მიმართავდნენ ძალადობას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველების უმრავლესობა მხარს არ უჭერს ძალადობას. ვიცი, რომ მათთვის მიუღებელია ძალადობა და განსაკუთრებით მშვიდობიან მოქალაქეებზე, ჟურნალისტებზე და ეს ნამდვილად ძალიან სამწუხარო დღე იყო. პრემიერ-მინისტრის მოვალეობაა, რომ მან ითამაშოს წამყვანი როლი ამ სიტუაციების გადაწყვეტაში და აგრესიის დაგმობის მიმართულებით, თუმცა სამწუხაროა, რომ ეს როლი ჩვენ ვერ დავინახეთ. თქვენ უსმენთ კელი დეგნას, ამერიკის ელჩმა ისაუბრა 5-6 ივლისს განვითარებულ მოვლენებზე. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავდივართ, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით ეთერში.